Sanchi Purcell'i. Adam ne oluyor? Nereye? Daha gitmiş bir de. Ρόγο, აი აშიკა შენ დავთარო გეშმება ხო ასე შემდეგ და შევეცმე თუ მაგას ოფში აშიკა თავთ აშიკა აბა მაშინ არაფერი გრამის ცოდნა არ ქონია ბოდიშვილი იყო დადი ბიჭო იესარები ამოიღე დადი არა გორე მომისმინე შეცდომ არი იმ ადამიანსაც აზარალებ შენ ზარალდებია ე არა ხდება ბრალად ეგრე ქვენ წააპატიოს ნურად უყურებ და ეგრე რატო უყო ჩვენ როგორც წესია როგორც წესიერება როგორც იმათლია ის უყურებს რა ეგ არის ვიგოდნიკობა ვიგოდნიკობა სხვა რაღაცა ვიგოდნიკობა რაღაცა რაღაცას გამოველი და მე არავის გამოველი აბა რატო ხარ ასმოველი არ მოველი იმისგან არა ვაფშე არა თოგინდა რომ დაუსვამდე დაუშვილე იმას და უნდა ვიყო აი აბა რა ჩვენ ვიგოდნიკობა რა ჩემი დედა მოწმენს მომე აბა ახლობელი მოდიში თვითონ ახლობელი მოტელი რა სხვა რა აბა რა ვიგოდნიკობა არ არის ეგ დროსადარე მიდი ხარ თავისი სხვა თიმშვიდებ რო იქ და უბრალოდ დროსატარება არ არის აკ კონკრეტულ ურთიერთობა იმაზე აკვირდა. ხო, რა ხა, ან იმასთანო და ვერ გავიგე, ან იმასთან. შენ უბრალოდ იმასთან. ეგრა ვერ ჩამოყალიბებულ ხარ რა გინდა?